არა ყოფა ბაბუ დავიღალე მინარეზე წასვლა კარგი ნიადაგი მომამზადე ხმარ გაჭერი მაწვალებ მაგას შენი მომოვლისაც დაკეთე ბაბუ თორე მაგას მე არ მოვესწრები და ან არა მიდი ბაბუ დარგი ხე შენ და შენს მომოვალს გამოგადგებათ بابو راكنات არჩევნებზე შეიძლება თუ დავრეკო 5-6-დან რა არჩევნები ჩვენთვის მაინც არავინ არ არის ე ბაბუ ოიცი სულთავრობას კარგი ადამიანები ირჩევენ როგორც არჩევნებზე არ დადიან ეგ რა ტყუიანურისტი ბაბუ ა ჩერჩილს გავარ გაგორე რათა ეხ ბაბუ ჩემი ხო ის რაში ჭირდება ა მე მჭირდება მე და ჩემს მომავალს როგორც ის ხის ნერგი გამარჯობა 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 მადლობა მადლობა შენი ხმა ჩვენი მომავალია